მოგესალმებით, დაბრუნდით ეთერში და ვაგრძელებთ საუბრებს მუსიკაზე და ამჯერად ციკლს ჩვენი ქართული ხალხური ინსტრუმენტების გარშემო. ისევ დიტო საკანდელიძეა ჩვენი სტუმარი როგორც წინა გადაცემაში, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე მულტი ინსტრუმენტალისტია დიტო და დოლზე ვისაუბრებთ და რა თქმა უნდა ეხა დოლი სიტყვა ითქმება თუ არა ყველა ქართველის ყურში ასოციაციურად იხსენებენ ცეკვას პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენ საოცარ ქართულ ცეკვას, სადაც აკომპანიმენტი დოლის გარეშე თითქმის წარმოუდგენელია და ძალიან მრავალფეროვანია ეს დოლი. Კიდე ერთხელ ხაზს გაუსვავ დოლის ჩვენ ქართულ რითმებს, ქართული აი ეს დიმპიტაური, დამპიტაური, რასაც ქვია რა. Რატო ქვია ეხლა მოდი პირდაპირ მოასმენოთ, ჯერ დაუკრა და მე დავიწყო დოლზე ლაპარაკი. აქაც ტყავია, ეს რისი ტყავია? ესეც ცხრის. საწყალი ცხრა. ციგანი უკნიდან ხბო. ხმოც შეეწირა, ესე იგი, იქ თუ მხოლოდ ცხვარი შეეწირა, აქ ხმოც შეწირულია მოკლედ რა. ეხა უკრავთ ხმოზე და ცხვარზე. დიმპიტაურს. დიმპიტაურს. დაუკრა დიმპიტაურს, კი ბატონო. საოცარი შესრულება იყო, მადლობ დიტო და აი ამ დიმპიტაურ დამპიტაურში არის ძალიან ბევრი ტექნიკის შიდა რითმი. რითმული ჭრა. ჭრა და გაძლევს იმპროვიზაციის საოცარ საშუალებას. აი ამ ფორმაში, სადაც მიდის 1 2 3 4, სადაც იკვრება მე შეგინდ და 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 აზროვნება არის ტრიოზე. აქცენტები. აქცენტები 1 2 3 4, ამ 4-ში ვითვლით 1 2 3 1 2 3 1 2 3 4 5 6. ეგ სიქსტოლია რა. და ამ სიქსტოლში მიდის პლუს მეთექვსმეტედები, მათ შორის სინკოპები და არა აქვს საზღვარი. ხო, უდიდესი მათემატიკა და საზღვარი არა აქვს შენ ფანტაზიას. რამდენიცაც ფანტაზია შენი არ საშუალებას გადის, იმდენი ხელი გისურლებს ამას, რა თქმა ტექნიკას უნდა, ურთულესი ტექნიკა აქვს. ასევე ეს მოჭერილი გარშემო თოკი, რომელიც ცილინდრის ფორმის ხე გვაქვს, ძირითადად არის ფიჭვი, ნაძვი. არის ეგრეთ წოდებული ფანერკისგანაც, ოღონდ ის იკრება, ეს არის გულგამოცლილი და უფრო კარგ რეზონანსს აძლევს. რა თქმა უნდა. აქაც იგივე ტყავები გვაქვს, გვაქვს თასმები, გვაქვს რკინის რგოლები, რომელიც სიმყარეს აძლევს პირს და კომპლექსში გამოდის დოლი. Da es ჭეშმარიტად ქართული რითმი ეს არსად არ არის საქართველოს გარდა ცოტა მაგვარია კავკასიაში კი ბევრი უკრავს და იბრალებს მაგრამ ნუ ძირითადად ძირი აქედან არის კი ბატონო თამამად შეგვიძლია ვთქვა დი ნამდვილად და ხორუმის ტეხილი რითმი ხუთიანი ეს არც ერთ ერთს გააჩნია არც ერთს არ გააჩნია მე მქონდა შემთხვევა მე ბავშვობიდან 15 წელი ვცეკავდი და რამაც გამიღვიძა ეს ყველაფერი და ერთ-ერთ გასტროლზე მოგვიწია ყოფნა და იქ შევხვდით აფრიკელებს. აფრიკელების მრავალხმიანობაზე და რითმების სირთულეზე აღარ დავიწყებ ლაპარაკს, მაგრამ დიდად გაკვირვებულები და სახტად დარჩნენ პირდაპირ რომ ვთქვათ ხორუმის რითმით. ძალიან გაუჭირდათ ყური თახმა. ხო, იმიტომ რომ უცხოა მათთვის. მიუხედავად იმ ფანტასტიური სინკოპებისა და დატეხილი რითმებისა, რაც აფრიკელებს აქვს, ეს სხვა რამე, ეს აბსოლუტურად სხვა აზროვნებაა. სხვა სულისკვეთებას. კი, აბსოლუტურად გეთახმები და სხვათა შორის ხორუმის დოლი უფრო არის პიანოსკენ წასული დოლია, სადღაცა კრეშენდოები და ფორტეები. აი ფორტეზე და პიანოზე რაც შეეხება, ხორუმი პირდაპირ გამოსახავს საომარი რიტმიც არის და პირდაპირ ომს ჩემი აზრით. თავის შეტევიან, დაზვერვიან, სიჩუმიან, მიპარვიან, გამოპარვიან, მთელი ემოცია. და არის ინსტრუმენტი, რომელიც ხილულს ქმნის მუსიკას. აი უსმენ მუსიკას და ხედავ ბატალურ სცენას რა და მოდი აი კი ბატონო ხორმი შენ დაიწყე გააკეთე რამოდენიმე ვერსია და მე მეც შემო კი ბატონო Thank you.
ეს ეს ექსპრომტი მოისმინე თუ რამდენიერი დინამიკით, რამდენიერი მელიზმატიკით შეუძლია ამ ინსტრუმენტს, რომელსაც არც ნოტი არ აქვს, აქვს მხოლოდ რიტმული გამოსახულება და დოლის ანალოგიც მაგალითად რო ავიღოთ, ეს სიმფონიურ ორკესტრში არის ტომები, ლიტავრები, ტემპა ბლოკები, ასე ვთქვა, რომელიც სხვა პრინციპით ძალიან ბევრი ინსტრუმენტია, ბატერიას ეძახიან ამას სიმფონიურ ორკესტრში და გამოიყენება, მაგრამ ქართული დოლი მომენტალურად თუ კი უცხო არის, არ გავს არც ერთი ქვეყნის დოლ მითუმეტეს ხორუმი. ამით გაიგებ რა ქვეყანაა შენს ტიმში. რა თქმა უნდა. და აი ამაში იგრძნობა სწორედ ის ხუთი პიანოდან, როდესაც საქართველოს უწევდა ეში შემალვა და მე როცა გადადიოდა შეტევაზე თავდასხმაზე რა და ეს სიძლიერე ერთი და იგივე რიტმიკის სხვადასხვა დინამიკით ძალიან ბევრს იძლევა რა კიდე მაგალითად თაში არის კიდე ცოტა სხვანაირი ჩვენთან თუშეთში და იმას ცოტა სხვანაირი დოლია თეულური კაცრი ტეხილი კაცრი ტეხილი ძალიან გავს ქართულის ოსურის რიტმს მაგრამ განსხვავებული არის შევეცდები გავაკეთოთ სხვა დინამიკა აქვს, სხვა სიმკაცრე აქვს ამას. სხვა არის, და რა თქმა უნდა, ბარში სხვანაირია, მთაში სხვანაირია და აი ზღვისპირეთში აჭარაში საერთოდ სხვანაირია. რა თქმა უნდა. მაგრამ უფრო მეტი სიძველი აქვს, ხოლმე მე მგონია რომ ლაზიკიდან კი, კოლხეთის დაბლობია მაგას. კოლხეთის დაბლობია და ძალიან ისტორიაც დიდია. 1000 წლეულებს ითვლის ალბათ რა. ასევე ჩვენ გვაქვს დიპლიპიტო ქვია. დიპლიპიტო ორისგან შედგება, ხო? კი ბატონო. ძალიან გავს ინდურ ტაბლას. ძალიან გავს ინდურ. მაგრამ დიპლიპიტო. დიპლიპიტო მაინც დიპლიპიტო როგორც ციკო გარმონიკო რა. კი ბატონო. დაულიც ჰქონდა. ხო, იმიტომ ჩემი დიდი ბებია უკრავდა ამ ციკო გარმონიკოზე 4 ის ჰქონდა სუკლავიში რა. უბრალოდ ეს რა. აი მაგ 4 ნოტით რომ იზავ. ეგ არის თავარი მუამი. და სხვადასხვა აი ეს დიპლიპიტოც და ციკო გარმონიკოც მიახლოებული ქალაქთან მუსიკა იყო. არ იყო ესე იგი ძირძველი ქართული ხალხურის ნაწილი რომელიც გამოიყენებოდა ცეკვაში. ცეკვა სხვადასხვა რაც სუხიშვილების ანსამბლმა გააკეთა ეს არის საოცრება, იმიტომ რომ კლასიფიკაცია გაუკეთა ქართულ ხალხურს, არც ერთს არ აქვს რაღაცა მგზავსი გაკეთებული, ეს არის აყვანილი უმაღლეს დონეზე, რომელსაც რა თქმა უნდა თვითონ ქართული ცეკვა გაძლევს, მაგრამ არ შეიძლება ღვაწლი სუხიშვილების დაევიწყო, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი რამე არის შემატებული თვითონ როგორც შემოქმედი ადამიანისგან. შენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, გეთანხმებით, ძალიან კარგია, რაც არ უნდა იყოს ფოლკლორია თუ ეთნოა თუ კლასიკა, რაღაც დოზით მე მაინც მიყვარს ჩემებური და ანუ თავისებური ვარიანტი ინტერპრეტირებული, რა თქმა უნდა. ანუ მიყვარს ფთების გაშლა. ოღონდ ეს ფთა სხვას არ უნდა მოხდეს. მესმის, გასაგებია. რაღაცა უნდა დავიცვათ მაინც. ხო და არ მოვარტყოთ ახლა ფთა და ფთები შევისხათ და მუსიკით შეგვილია რომ იქნებ პატარა პოპური გააკეთო ხორუმი ქართული, აი თუ კი რამე არის, აი ეს ყველაფერი გავაერთიანოთ. მიმოგზაუროთ. მიმოგზაუროთ საქართველოსში. კი ბატონო. ფარგლებსაც გავწდეთ. გავწდეთ. Thank you.
Ay em sausar şesrulebaze minde davasrulo. Ay çöni saubari kartul halkhor instrumentebze udidesi madloba dito sakandeldes virtuos romelmats ay em guachvena instrumenti shesazrebloba tu ras sheuzlia ert instrumentze da or khels. Rats ari sautsreba da didi madloba dito. Kide vertsel tkveni. Imedi makro kide gvekneba chven tkveni stumroba. Ay em tsiltshi halkhor instrumentebis da მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებით. ნახვამდის.